Мы даги так, что мы ძალიან მიხარია, რომ ზუგდიდში ეს ჩვენ ყველამ ერთად გავხსენით. ამერიკის ერთიანი ერთად. ამერიკული რესტორანი კიდევ ერთი მაგნატის, ეს არის მე-7 იქნება საქართველოში. ეს არის უნიკალური პროექტი, როგორც უკვე თემო ჩვენია ვითხრა. Европаში ამ ტიპის და ასე ტექნოლოგიებს გაქცევა მაგნატი არის მე-5 ეს ევროპაში. Да, сорт მისამებელია, რომ ზუგდიდი იქნება ის ქალაქი, სადაც ეს მაგნატი გაიხსნა და ეს უკვე ფუნქციონირებს. Ძალიან მიხარია, რომ ეს პროექტი გამოიწვია სწორედ ზუგდიდში, რომელიც დაჟდა 5 მილიონ დოლარი, უნდა დაბრძარიყო 2 მილიონი ნახევარი, მაგრამ 5 მილიონი დაიხარჯა. Ძალიან ეფექტურად დაეხმარა ადგილობრივი ხელისუფლება, გუბერნატორი, რომელიც არჩეული იყო ჩართული. Მისის განმოყოფაში ზოგადად მთელი რიგი ეს შეგავათი გრაცკას აკეთებს ყველაფერი. ყველაფერი დაეხმარა ჩვენ და მე მინდა დიდი მადლობა გადავუსტავ ამერიკის ერთ, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის მხარდამჭერი და კიდევ ერთხელ ჩვენ ყველას გვიხარია, რომ კიდევ ერთი ამერიკული რესტორანი გაიცა საქართველოში. Well, I just want to say it's a great pleasure to be here with the Prime Minister to მოხარულობა რომ პრემიერმა დღეს გახსნა ზუგდიდში მაკდონალდსი. ის დაემთხვა ამერიკული დღეების აღნიშვნას. ამ დღეებში ჩვენ ხალხს ვაცნობთ ამერიკულ კულტურას. ეს პროექტი მნიშვნელოვანია ახალგაზრდების დასაქმების კუთხით და ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით. მით უმეტეს ისეთი ქალაქისთვის, როგორიც არის ზუგდიდი, რადგან ჩვენ ახლოს ვიმყოფებით That is a very important part of Georgia and that can benefit from this economic activity. It also reminds us that we're near the boundary line. Arachoulevi, samegrovi, vachuket, arachoulevi, restoran.